ჩვენ ვატარებთ უამრავ კონკურს, რომ ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა, როგორც მოსწავლეს, სტუდენტს, მასწავლებელს, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში, გაიმარჯოს, თავისი შრომით გაიმარჯოს სამართლიანობის პრინციპებიდან გამომდინარე და დანარჩენ საზოგადოებას აჩვენოს, რომ არის წარმატებული ადამიანი. მომავალში ჩვენ აუცილებლად ამ კონკურსებს გავაკეთებთ უფრო მეც. ჩემი ქალბატონი უფროსი წელს პირველად წავიდა სკოლაში, ამდენად გადავწყვეტეთ, რომ ეს სასიხარულო ფაქტი არ გამომეტოვებინა და ჩემი ყველა მეგობრისთვის ფოტოს სახით მიმეწოდებინა მისი კონკურსში მონაწილეობა. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი ყველა მხარდაჭერის გულშემატკივრობა, რამდენადაც ათეულში მარიამი მოხვდა ლაიკებით. დიმიტრი შაშკინის ფეისბუქის გვერდზე გამოცხადა კონკურსის სახელწოდებით ულამაზესი სვანეთი, რაშიც მივიღე მონაწილეობა, გაიმარჯვა ჩემმა ფოტოსურათმა. ფოტო იყო სვანის ერთ-ერთი ხედი, მოეწონა მომხარებლებს ჩემი ფოტო და გადმომცეს პერსონალური კომპიუტერი.